საქართველოს აფხაზეთის ომში დაღუპულ გმირებს იხსენებს სოხუმის დაცემიდან 25 წელი გავიდა. ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების ხელმძღვანელები თბილისის პროკურატურაში იკითხებიან დიმიტრი ქუმსიშვილი კი ლევან ყიფიანის წინააღმდეგ გამოძიების დაწყებას ითხოვს. ჭიათურის მუნიციპალიტეტის არჩეულმა მერმა თანამდებობა დატოვა გადაწყვეტილების მიზეზად საკრებულოს ნაწილთან მაჟორიტარ დეპუტატთან და პოლიციის უფროსთან დაპირისპირება სახელდება. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების ხელმძღვანელებს თბილისის პროკურატურაში იკითხავენ. საგამოძიებო უწყებაში დღეს შესაძლოა კიდევ ერთი ფირმის დირექტორი გამოკითხონ. საგამოძიებო უწყება უკვე დატოვეს ომეგა მოტორსისა და ომეგა 2-ის დირექტორებმა, თუმცა მათ ჩვენების მიცემა სასამართლოში გადაწყვიტეს. ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების ხელმძღვანელები დეტალებზე არ საუბრობენ, მაგრამ ამბობენ, რომ მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით მნიშვნელოვან ინფორმაციას ფლობენ. გიორგი კობერიძე მუშაობს თბილისის პროკურატურასთან, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. გიორგი, გისმენთ. დიახ, ჯერჯერობით უცნობია ომეგა ჯგუფში შემავალი კიდევ ერთი კომპანიის დირექტორი დაიკითხება თუ არა დღეს თბილისის პროკურატურაში. მანამდე ორი პირი იყო გამოკითხვაზე დაბარებულები, ომეგა 2-ის და ასევე ომეგა მოტორსის დირექტორები, თუმცა გამოკითხვიდან გამოსულმა დირექტორებმა და მოწმეებმა მათ განაცხადეს, რომ ისინი მხოლოდ სასამართლოზე მისცემენ ჩვენებას, რადგანაც როგორც მათი ადვოკატი ამბობს, ეს უფრო მაღალი სტანდარტია და მაღალი ლეგიტიმაცია იქნება სასამართლოზე მიცემული ჩვენება, რაც შეეხება ინფორმაციას თუ რა ტიპის ინფორმაციის მიწოდებას აპირებენ ისინი გამოძიებისთვის და ასევე მოსამართლისთვის. ამაზე კომპანიების დირექტორები ჯერჯერობით არაფერს ამბობენ, თუმცა როგორც მათი ადვოკატი ამბობს, ომეგა 2-ის დირექტორი არის მნიშვნელოვანი მოწმე, ის ფლობს მნიშვნელოვან ინფორმაციას ამ სავარაუდო დანაშაულთან დაკავშირებით, რაც შეეხება ომეგა მოტორსის დირექტორს, როგორც გიორგი ფანცულაი ამბობს, სავარაუდოდ მისი მისამართით დაისმევა კითხვები იმ ავტომანქანებთან დაკავშირებით, რომელიც ომეგა მოტორსის მფლობელობაშია და რომელიც გავრცელებულ აუდიო ჩანაწერებში ისმის თითქოს და ეს ავტომანქანები მაღალ ჩინოსნებს უნდა გადასცემოდათ. გამოკითხვები ხვალაც გაგრძელდება თბილისის პროკურატურაში, ხვალ დაბარებული არის საგამოძიებო უწყებაში ტელეკომპანია იბერიის დამფუძნებელი ნატო ჩხეიძე, ხოლო უკვე ომეგა ჯგუფის დამფუძნებელს ზაზა უქვაშვილს საგამოძიებო უწყება თვის ბოლოს ელოდება. მივიღე უწყება, რომ გამოვცხადებულიყავი, გამოვცხადდი და მზად ვარ ვითანამშრომლო. შემდგომში მოგახსენებთ ყველაფერს, რომ გამოვალ. ნახოთ, იქ დავაფიქსირებ ჩემ პოზიციას. ამ ეტაპზე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე თავს ვიკავებ ყველა კითხვაზე აბსოლუტურად. ყველანაირად შევეცდები, რომ მაქსიმალურად ვითანამშრომლო გამოძიებასთან და მათ დასმულ ყველა კითხვას უპასუხო სრულყოფილად. ის რომ ზოგადად ამ გამოძიებასთან მიმართებაში არაერთი კითხვის ნიშანი არის, ეს ახალი არ არის, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს მხოლოდ ეს არ არის იმის პოზიცია, რომ ესე თქვა ადამიანს უდიდეს მისი კანონიერი უფლების გამოყენება სრულად და მოხდეს უფრო მაღალი სამართლებრივი სტანდარტის პირობაში მოსამართლესთან მიცემ ჩვენება. უფრო მეტი იურიდიული ძალა, უფრო მეტი სტანდარტი, უფრო მეტი სამართლებრივი პოზიცია ექნება კიდე ამის მიზნით შემოჩვენებას. ამაში ცუდი არაფერი არ არის და არც კითხვებს გაურბის ის. როგორც მოისმინეთ, ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების დირექტორები გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ინფორმაციაზე არ საუბრობენ, თუ რა ტიპის ინფორმაცია გააჩნიათ მათ, რაც შეეხება იმ აუდიო ჩანაწერებს, რომელიც მედიაში ვრცელდება. ამაზე როგორც საგამოძიებო ორგანო ამბობს, შესაბამისი ექსპერტიზები არის დანიშნული, გამოთხოვილი არის მედია საშუალებებიდან ეს აუდიო ჩანაწერები. როგორც ცნობილი არის, ამ საქმეზე გამოძიება 12 სექტემბერს დაიწყო და გამოძიება მიმდინარეობს სხვისი კუთვნილი დიდი ოდენობით თანხის უკანონო დაუფლების მუხლით.
მადლობა გიორგი კობერიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში თბილისის პროკურატურაში ომეგა ჯგუფში შემავალი კომპანიების დირექტორები გამოკითხეს. ლევან ყიფიანის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას ითხოვს დიმიტრი ქუმსიშვილი, ყოფილი მინისტრის ადვოკატმა შესაბამისი მოთხოვნით დღეს მთავარ პროკურატურას მიმართა. უფლებადამცველის განმარტებით ქუმსიშვილი მედიაში გავრცელებულ ჩანაწერებს ემიჯნება და მზად არის საგამოძიებო უწყებას ჩვენება დაუყოვნებლივ მისცეს. უფლებადამცველი მედიაში დღეს გავრცელებულ ჩანაწერსაც გამოეხმაურა, სადაც ქუმსიშვილის გვარი კვლავ ფიგურირებს. დიმიტრი ქუმსიშვილის პოზიცია არის შემდეგი, რომ მან რამდენიმე დღის წინაც დააანონსა, რომ ჩვენ მიწყებთ სამართლებრივ ბრძოლას და ეს არის ერთ-ერთი ნაბიჯი იმ სამართლებრივი ბრძოლის ნაწილის და ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ საქართველოს მთავარი პროკურატურისგან დაუყოვნებლივ იქნეს დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა ლევან ყიფიანის მიმართ, თუ დადასტურდა ეს ჩანაწერები, აუთენტურობა ბუნებრივია ამ შემთხვევაში და ის მზად არის, ხვალვე გამოცხადდეს საგამოძიებო უწყებაში, მისცეს შესაბამისი ჩვენება. ტელეკომპანია იბერია საქმეზე დროული გამოძიების აუცილებლობაზე საუბრობს სახალხო დამცველი ნინო ლომჯარიას თქმით, უნდა დადგინდეს გავრცელებული აუდიო ჩანაწერების შეესაბამება თუ არა სინამდვილეს. საკითხს მთავრობის წევრებიც ეხმაურებიან, ხელისუფლების პირველი პირები აცხადებენ, რომ საქართველოში ბიზნესი თავისუფალია. დიდი ხანია ლონდონში არ ყოფილა მართლა, დაახლოებით 1-6 წელი. და დიდი სიამოვნებით ჩავა ლონდონში. მე საკმაოდ დიდი პერიოდი ვიყავი ბიზნეს ომბუდსმენი. ძალიან კარგად ვიცი ბიზნესის და სახელმწიფოს ურთიერთობის ანატომია. ძალიან კარგად. და ის განსხვავებაც, მიუხედავად იმისა, რომ დიდი პერიოდი არ ვიცხოვრი ამ ქვეყანაში, შემიძლია შევადარო აი ამ პოზიციაზე მუშაობის. არ მინდა ახლა სიღრმეებში წასვლა ერთადერთი მიზეზის გამო. შეუდარებელ, საერთოდ შეუდარებელ თემებზე ვსაუბრობ. ბიზნეს და სახელმწიფოს შორის ურთიერთობის რაც იყო წლების წინ და რაც არის ახლა. რა თქმა უნდა, ხელოვნური მსვლელობები იქნება ამ არჩევნების გამო, თუმცა როცა ორი გაუგებარი ადამიანი საუბრობს რაღაცა გაუგებარ თემაზე, ეს ვერ იქნება ჩვენთვის ბუნებრივი აჟიოტაჟის საფუძველი. თუ ოქუაშვილი და ჯობინიშვილი ერთად საუბრობენ დანაშაულზე, მათ შორის მათ მიერ ჩადენილ დანაშაულზე, მაგალითად ქრთამს იხდიდნენ, ქრთამს იღებდნენ, ამ შემთხვევაში ეს არის დანაშაული და საჭიროა შესაბამისი საქციის შეფარდება. ეს არის ჩვენი მოთხოვნა. მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც ისინი ამ ჩანაწერებით ახდენენ პარტიის დისკრედიტაციას. სამწუხაროდ ჩვენ არ უყავს ქვეყანაში დამოუკიდებელი ანტიკორუფციული უწყება, რომელიც ამ შემთხვევაში, ვთქვათ, უფრო ეფექტურად ან დროულად და დამოუკიდებლად გამოიძიებდა ამ შემთხვევებს. იძლევა გავრცელებული ინფორმაცია ძალიან, ასე ვთქვათ, საგანგაშო სიგნალებს, რასაც ჭირდება გამოძიების მხრიდან დროული შესწავლა და პასუხების გაცემა რეალურად რა ხდებოდა. ტელეკომპანია იბერიას თანამშრომლები პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს შეხვდნენ, როგორც ჟურნალისტები აცხადებენ, ამის მიზეზი ტელეკომპანიის დახურვის რეალური საფრთხეა. სოფო კილაძეს იბერიას თანამშრომლებმა ტელევიზიის გარშემო არსებული ვითარების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, ის საკითხს აუცილებლად შეისწავლის. პარლამენტთან შვილმოკლული მამების პროტესტი გრძელდება. ზაზა სარალიძე და მალხაზ მაჩალიკაშვილი აქციას კვლავ უცვლელი მოთხოვნებით მართავენ. გადადგეს მთავრობა და პასუხისგებაში მიეცნენ მათი შვილების მკვლელები. ზაზა სარალიძე პროტესტში მონაწილეობისკენ მოუწოდებს პოლიტიკურ პარტიებს, მათ შორის მმართველ გუნდს. პარლამენტის შენობასთან აქცია 19 საათზე განახლდება. უხელ გავაკეთეთ განაცხადი და მოვუხმეთ ყველა ოპოზიციური პარტიების ლიდერებს, არა მარტო ოპოზიციური პარტიების ლიდერებს, ჩვენ არავისთვის ზურგი არ გვიქცევია მართველი გუნდიდან, ვისაც აქვს სურვილი შეუძლია გადმოვიდეს ჩვენთან ერთად, დადგეს და გაასამართლოს ეს უსამართლობა. და მიმართო ასევე ძალოვან უწყებებს გუშინ აქ დაიწყეს დაჭერები და მოპარვები აქციის წევრების, მიმართავ რომ დაუყოვნებლივ განთავისუფლონ ეს ბიჭები, იქიდან გამომდინარე რომ ეს იყო მშვიდობიანი აქციის მონაწილეები. შინაგან საქმეთა სამინისტრო იცავს და პატივისცემს გამოხატვის თავისუფლებას. ერთ მნიშვნელოვნად და აქ ორი აზრი არ არსებობს ჩვენი მუშაობის სტილით ეს არაერთხელ აუხსენით და დაუმტკიცეთ საზოგადოებას. თუმცა ჩვენ ხო არა ვართ მხოლოდ ამ კომპონენტზე პასუხისგებელი ჩვენ მართლ წესრიგის და უსაფრთხოების დაცვის უღრესად მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობაც გვაკეთილი. ამიტომ როდესაც გვაქვს დასაბუთებული ინფორმაცია, რომ შესაძლებელია მოხდეს გარკვეული პროვოკაციები, რა თქმა უნდა, ჩვენ მართ წესრიგს ვიცავთ. წვრილმანი ხულიგნობის და პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობისთვის დაკავებული იქნა 3 პირი. აქედან ერთ-ერთმა პირმა ჩაამსხრია პოლიციის ავტომანქანის კარების უკანა მინა. ჩვენ უთანაგრძნობთ სრულად არასრულწლოვნების მამებს
და ვიზიარებთ მათ ტრაგედიას, მაგრამ ეს არც ერთ მოქალაქეს არ აძლევს იმის უფლებას, მის მხარდამჭერებს, რომ პოლიციას გაუწიონ წინააღმდეგობა და მიაყენონ შეურაცხყოფა. ზაზა სარალიძის მხარდამჭერ აქციაზე დაკავებული გიორგი ფანჯავიძის საქმეზე სასამართლო 17 ოქტომბერს იმსჯელებს, მანამდე კი ის მოსამართლემ ხელწერილის საფუძველზე გაათავისუფლა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფანჯავიძეს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 და 177 მუხლების დარღვევას ედავება, რაც წვრილმა ხულიგნობასა და სამართალდამცავების მოთხოვნის დაუმორჩილებლობას გულისხმობს. გიორგი ფანჯავიძე პარლამენტთან მიმდინარე აქციაზე გუშინ დააკავეს. თბილისის საქალაქო სასამართლოში ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმის მოწმეებზე ზემოქმედების ბრალდებით დაკავებული მერაბ მორჩაძის წინა სასამართლო პროცესი გაიმართა. მოსამართლემ შუამდგომლობები მოისმინა და მომდევნო სხდომა ჩანიშნა, რომელზეც გადაწყვეტილებებს გამოაცხადებს. პროცესს თავად ბრალდებულიც ესწრებოდა. მოსამართლის შეკითხვაზე აღიარებს თუ არა ის წარდგენილ ბრალს, მორჩაძემ განაცხადა, რომ ის ამ დრომდე დუმილის უფლებით სარგებლობს. მერაბ მორჩაძე შინაგან საქმეთა სამინისტრომ ივნისში იმ გამოძიების ფარგლებში დააკავა, რომელიც ცალკე წარმოებად გამოყოფილ საქმეზე მიმდინარეობს. გამოძიება მას ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე გამოსაკითხ მოწმეებზე ზემოქმედებას ედავება. დაცვის მხარემ წარადგინა სასამართლოში და ითხოვს ასევე მოწმეთა დაკითხვებს, მათ შორის ჩვენ მივიჩნევთ, რომ მნიშვნელოვან ინფორმაციას ფლობენ გარკვეულწილად პარლამენტის საგამოძიებო კომისიის წევრები, ვინაიდან ჩვენ მივიჩნევთ, რომ კონკრეტული პირები გაესაუბრნენ ფაქტიურად ყველა ნიშნულ საქმესთან დაკავშირებულ მონაწილე პირებს. მნიშვნელოვანია სასამართლოსთვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი, ობიექტურობისთვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი. ბრალდების მხარემ შუამდგომლა ჩვენს მიერ წარდგენილი 17 ტომი მტკიცებულებების, მათ შორის ნივთიერი მტკიცებულებების დასაშვებობის საკითხი, ასევე დაცვის მხარემაც წარმოადგინა მისი მტკიცებულებები და მოითხოვა მათი დასაშვება. დაცვის მხარემ შუამდგომლა ბრალდების მხარის მტკიცებულებების ნაწილის დაუშვებლად ცნობა, რასაც რასაკვირველია ჩვენ არ ვეთანხმებით. სააფთიაქო ნარკომანიის საქმეზე პირველ კომენტარს აკეთებს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო. მისი უწყების დაკავებულ მაღალჩინოსანს დადებით პიროვნებად ახასიათებს და სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას ელოდება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ დაკავებული გია თვალავაძე პენიტენციური დაწესებულებიდან გუშინ ჩაფიძის კლინიკაში გადაიყვანეს. არსებული ინფორმაციით ამის მიზეზი გულის შეტევა გახდა, თუმცა ექიმი პაციენტის სურვილის მიხედვით დიაგნოზზე არ საუბრობს. მედიკოსი ამბობს, რომ თვალავაძის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. ამჟამად მისი მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის, უტარდება რიგი გამოკვლევები, დაგეგმილია შემდგომი ხვალდაზე ალბათ კიდევ შემდგომი გამოკვლევების ჩატარება. ჩვენცენ შეიქმნა სპეციალური კომისია ექიმების შემადგენლობით, რომელიც მეთვალყურების ქვეშ იმყოფება ბატონი თვალავაძე. გააჟღერდა თითქოს ეს ადამიანი თავის კაბინეტში ინახავდა 4 მილიონებს ფსიქოტროპულ მედიკამენტებს. სიამდვილეში ეს ასე არ ყოფილა. მედიკამენტები აფთიაქიდან იქნა ამოღებული, ხოლო სამინისტროში ინახება თითოეულ რეგისტრირებულ სერიაზე სანიმუშო ეგზემპლარები, რომელიც არის ერთ სერიაზე ერთი კოლოფი. გია თვალავაძე ბუნებით პატიოსანი ადამიანია და მე მჯერა რომ სასამართლო იქნება ობიექტური. საექსპორტო კანაფის კულტივაცია წარმოების შესახებ ინიცირებული კანონპროექტის გაწვევა პარლამენტიდან არ იგეგმება. ამის შესახებ ირაკლი კობახიძემ განაცხადა. მისი ინფორმაციით საკითხზე კონსულტაციები აუცილებლად გაიმართება. ინიციატივასთან დაკავშირებით თავდაპირველად წარმოქმნილ უთანხმოებას კომუნიკაციის ნაკლებობას უკავშირებს გია ვოლსკი. საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი კი ხელისუფლებას მოუწოდებს გაკეთდეს კონკრეტული განმარტება თუ რას ისახავს მიზნად კანაფის მოყვანა დამზადების ინიციატივა. ერთ დღეს ერთ სახიან, მეორე დღეს მეორეს და ეს არის მაგალითი იმისი, ეს გუნდი ივანიშვილის და ოცნების გუნდი, როგორ მოქმედებს, ანუ ჯერ რაღაც აკეთებს, ან ლაპარაკობს და მე ფიქრობს. მე გადაიფიქრებს, მე გადმოიფიქრებს და ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდნენ რა ხედვა. რისთვის და როგორ აკეთებენ ამ ყველაფერს, რომ რამე ნორმალური დისკუსია იყოს ამაზე. თუ კი გადაწყვეტა გადაწყდება, ეს უნდა იყოს მიღებული ინფორმირებული გადაწყვეტილების საფუძველზე და არა ემოციური განცხადებების და განწყობების საფუძველზე. რასაც ხელი შეუწყო კომუნიკაციის სერიოზულმა დეფიციტმა. ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ სიღარიბე აღმოხრათ საბოლოოდ მოკლევადიან პერსპექტივაში
პერსპექტივაში, საშუალოვადიან პერსპექტივაში, თუ იქნება ახალი ინიციატივები, ნაცვლად სადღაც 8 წელიწადისა შეიძლება ამას დაჭირდეს პირობითად 6-8 წელიწადი. თუ ამის საშუალებას გვაძლევს კონკრეტული ინიციატივა, რომელიც არ არის სამოდროულად ზიანის მომტანი, რატომ უნდა ვთქვათ, ამაზე უარი. Ზუსტად მაგიტო არ ვამბობთ უარს, რომ ამაზე გვინდა საზოგადოების ინფორმირება, ამაზე გვინდა ეკლესიის წარმომადგენლების ინფორმირება, რომ ერთი მხრივ არ არის ზიანი და მეორე მხრივ არის დიდი სარგებელი. საქართველოს პრეზიდენტმა 111 მსჯავრდებული შეიწყალა, მათგან 42 საპატიმრო დაწესებულებებს დღეს ვეტოვებს, მათ შორის 1 არასრულწლოვანი და 3 ქალია. სასჯელი შეუმცირდა 69 პირს, მათ შორის 4 ქალი და 6 არასრულწლოვანია. კომისიამ სულ 866 მსჯავრდებული საქმე განიხილა, მათ შორის იყო დეკანოზი გიორგი მამალაძე, თუმცა ამ საქმეზე კომისიამ გადაწყვეტილება ვერ მიიღო. ზვიად ქორიძის ცნობით პრეზიდენტის განკარგულება უკვე გადაეგზავნა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სპეციალურ პენიტენციურ სამსახურს. შეწყალების კომისია შესაწყალებელ პირთა საქმეებზე 19-23 სექტემბრის პერიოდში მსჯელობდა. დღეს 27 სექტემბერია, საქართველოს უახლესი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დღე. სოხუმის დაცემიდან 25 წელი გავიდა. სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო და 13 თვესა და 13 დღეს გაგრძელდა. საოკუპაციო ძალების მიერ დარღვეულ შეთანხმებას სოხუმზე ფართომასშტაბიანი იერიში ქალაქის დაცემა და მთავრობის წევრების დახვრეტა მოყვა. 10,000-ზე მეტი დაღუპული სამხედრო და მშვიდობიანი მოქალაქე, დაკარგული ტერიტორიები, 300,000-ზე მეტი დევნილი. სამწუხარო რეალობა 25 წლის შემდეგაც უცვლელია. სოხუმის დაცემის 25 წლის თავთან დაკავშირებით საქართველოს დროშები ყველა სახელმწიფო უწყების შენობაზე დაშვებულია. დილიდან ხალხმრავლობა გმირთა მოედანზე, ადგილზე ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები და ახლობლები იმყოფებიან. გმირთა მემორიალი გვირგვინეთში ამკეს სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლება. ადგილზე იმყოფებოდნენ მინისტრთა კაბინეტის წევრებიც. ომში დაღუპული გმირები გაიხსენეს თბილისის მერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ეს იყო ტრაგედია ორი ერის. და ეს არ იყო ომი საქართველოს წინააღმდეგ, იყო საქართველოს და აფხაზი ხალხის წინააღმდეგ ომი. შესაბამისად, ჩვენ ერთად უნდა გადავლახოთ ეს. ეს დღე შეგვახსენებთ ჩვენი ტკივილს, რომელიც დაკავშირებულია სოხუმის დაცემასთან და ასევე შეგვახსენებს, რომ ჩვენი საქმიანობის თითოეული დღე უნდა იყოს საბოლოოდ მიმართული იქითკენ, რომ ჩვენ გავათავისუფლოთ სოხუმი და ცხინვალი რუსული ოკუპაციისგან. ერთობას, სიმშვიდეს, სტაბილურობას, ეკონომიკურ განვითარებას ნამდვილად არ ყავს არაფერი და ვერაფერი ვერ შეცვლის. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება ერთმანეთი და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვიყოთ ერთად. ყველას ვარწმუნებ, რომ არ არის შორს ის დრო, როდესაც საქართველო აღადგენს ტერიტორიულ მთლიანობას და ეს იქნება გაცილებით იმაზე ადრე, ვიდრე ჩვენს მტერს გონია. მე მინდა რომ ამ ტკივილმაც რაღაცნაირად გვიბიძგოს, რომ დავიწყოთ ერთმანეთთან საუბარი, დავიწყოთ შერიგების სერიოზული პროცესი და შევძლოთ თანაცხოვრება ერთიან საქართველოში. გმირთა მემორიალთან იმყოფებოდნენ ასევე საპრეზიდენტო კანდიდატები სალომე ზურაბიშვილმა, დავით უსუფაშვილმა და თემურ შაშიაშვილმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს ტრაგიკული დღეები და ქვეყნის გაერთიანების აუცილებლობაზე ისაუბრეს. აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნას ენგურის ხიდზე მიაგო პატივი დავით ბაქრაძემ. პრეზიდენტობის კანდიდატი ადგილზე მხარდამჭერებთან ერთად იმყოფებოდა. დღეს ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე თარიღია და თარიღი, რომელიც გვახსენებს, რომ ამ ქვეყანაში თითოეული მოქალაქისთვის და განსაკუთრებით პოლიტიკოსისთვის მთავარი ამოცანა უნდა იყოს ჩვენი სამშობლოს გამთლიანება, მშვიდობიანი გამთლიანება და დეოკუპაცია. საქართველოს პრეზიდენტი ახალი კონსტიტუციით არის და იქნება ერთადერთი დამცველი დღევანდელ პირობებში აფხაზური ენის, აფხაზური იდენტობის და გამთლიანების ამ ქვეყნის. ჩვენი ქვეყანა გამთლიანდება, ჩვენი საზოგადოება გამთლიანდება. ამას სჭირდება ჩვენი უხჩაუხრელი შრომა და ამას სჭირდება ქვეყნის ერთიანობა. ამას სჭირდება ეროვნული სულისკვეთება და ეროვნული თვითრწმენა. ჩემთვის ეს დღე არ არის სოხუმის დაცემის დღე, ჩემთვის ეს არის ქართველებისა და აფხაზების დამარცხების დღე, ქართველებისა და აფხაზების მეგობრობის დამარცხების დღე. აფხაზეთში ბევრი მიხვდა ამას დღეს და ჩვენშიც უნდა გაცნობიერდეს ეს.
გვახსოვს ასე ქვია ექსპოზიციას, რომელიც ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო სივრცეში გაიხსნა. გამოფენა აფხაზეთის ომში ამერიკელი ფოტოკორესპონდენტების ლინტონ მალკოლმისა და ჯონ ჯონსის გადაღებულ 112 ფოტოს მოიცავს. გამოფენა საერთაშორისო საინიციატივო ჯგუფის აფხაზეთის ორგანიზებით ტარდება. ხვალიდან ექსპოზიცია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კულტურის სამინისტროს ფოიეში გადაინაცვლებს, სადაც 3 დღის განმავლობაში 30 სექტემბრამდე დარჩება. ჩვენ ამ აქციით ჩუმად გვინდა პატივი ვიმაგოთ დაღუპულების ხსოვნას და კიდევ ერთხელ შემოვკრათ ზარი, როგორც ყოველ წელიწადს ჩვენ აღვნიშნავთ ამ თარიღს საქართველოს ისტორიაში ტრაგიკულ დღეს. ნებისმიერი პერსპექტივიდან, ასე თქვა, და ნებისმიერი სოციალური ჯგუფის მოსახლეობის პერსპექტივიდან, რაც მეტი იქნება ნებისმიერი სახის აქცია, რომელიც ემსახურება ამ ტრაგიკული მოვლენების შესახებ მეხსიერების შენარჩუნებას, არის აუცილებელი. თბილისიდან ენგურამდე ფეხით გავლილი გზა 13 დღიანი მსვლელობის შემდეგ სამოქალაქო აქტივისტი გიგა მაქარაშვილი დღეს ენგურის ხიდზე მივიდა. მის აქციას შეუერთდნენ აქტივისტები სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციიდან და საზოგადოებრივი მოძრაობიდან. ოკუპაცია მათ სწორედ ენგურის ხიდზე გააპროტესტეს. შესრულდა საქართველოს ჰიმნი, აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნას კი პატივი წუთიერი დუმილით მიაგეს. სამოქალაქო აქტივისტთან ერთად ენგურის ხიდზე სამეგრელოს სხვადასხვა ქალაქიდან სკოლის მოსწავლეები და სტუდენტები შეიკრიბნენ. მათ კიდევ ერთხელ გაიხსენეს სოხუმის დაცემის ტრაგიკული დღე და იმედი გამოთქვეს, რომ საქართველოს მშვიდობიანი გზით აუცილებლად გაერთიანდება. სოხუმის დაცემიდან 25 წლის თავზე აქ ჩამოსვლა ჩემთვის არის ნიშანი იმისა, რომ მე როგორც ერთმა რიგით მოქალაქემ შევძელი არ დავიზარე და თქვი სათქმელი და მოვუყევი ჩემს შვილს. ისტორია, რომელიც მას უნდა ახსოვდეს. თავარია, რომ არ შეგვეშინდეს, არ დაგვავიწყდეს და აუცილებლად მივალთ და არ გავჩერდებით ენგურის ხიდზე, აუცილებლად ჩავალთ სოხუმშიც, გაგრაშიც. გაეროს გენერალური ასამბლეის 73 სესიაზე დღეს სიტყვით პრემიერ-მინისტრი გამოვა. მამუკა ბახტაძე გენერალური დებატების მონაწილეებს ქართულ ენაზე მიმართავს. პრემიერი საქართველოს საგარეო და საშინაო პოლიტიკის პრიორიტეტებზე, ქვეყანაში განხორციელებულ რეფორმებსა და რეგიონში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრებს. მთავრობის მეთაური გაეროს გენერალური ასამბლეის 73 სესიის მუშაობაში 24 სექტემბრიდან მონაწილეობს. დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი მსოფლიო ლიდერებს იმართავს გაეროს მაღალი ტრიბუნიდან, რათა გააცნოს ის გამოწვევები, რომელიც საქართველოს გააჩნია ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებაში, ის სამშვიდობო ინიციატივები, რომელიც საქართველოს მთავრობას გააჩნია და რომელთა განხორციელებაში საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობის მნიშვნელობა არის ძალიან მაღალი, ასევე იქნება ძალიან კონკრეტული ახალი ინიციატივები, რომლებიც ძალიან საინტერესო იქნება როგორც რეგიონის, ასევე სხვა მსოფლიო ლიდერებისათვის. ის ტრიბუნა არის, რომელზეც აუცილებლად იქნება გაჟღერებული ყველა ჩვენი ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი საკითხი და თემა და ცხადია ის უმთავრესი გამოწვევა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს განგრძობითი რუსული ოკუპაციის პირობებში, 300,000 დევნილი, რომელიც საკუთარ სახლში ვერ ბრუნება, ათასობით ადამიანი, რომელიც დღეს მართლმხლართების იზოლაციაშია და ადგილზე უმძიმეს ჰუმანიტარულ ვითარებაში იმყოფება, რა თქმა უნდა, აი ამ ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ იქნება გაჟღერებული. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ნიუ-იორკში მე-14 საერთაშორისო ფორუმი გახსნა სახელწოდებით მშვიდობისა და განვითარების შენარჩუნება ცვალებად სამყაროში. პრეზიდენტმა სხვადასხვა ქვეყნის ყოფილ და მოქმედ ლიდერებს სიტყვით მიმართა საქართველოს პრეზიდენტი ფორუმზე ტრანსატლანტიკურ ურთიერთობებში უსაფრთხოების გამოწვევებსა და საერთაშორისო ურთიერთობებში საქართველოს როლზე საუბრობს. გიორგი მარგველაშვილმა ასევე გაიხსენა 25 წლის წინ სოხუმის დაცემა და რუსული არტილერიის მიერ ქალაქის დაბომბვის მოვლენები. გიორგი მარგველაშვილმა ხაზგასმით აღნიშნა 2008 წლის აგვისტოს მოვლენებიც და განაცხადა, რომ აუცილებელია ყველაფერს საკუთარი სახელი დაერქვას. დღეს შემთთვის როგორც საქართველოს პრეზიდენტისთვის განსაკუთრებული დღეა, რადგან ზუსტად 25 წლის წინ სექტემბერში ჩემი წინამორბედი პრეზიდენტი შევარდნაძე იდგა სოხუმში, რომელიც იბომბებოდა რუსული არტილერიის მიერ და ეს სწორედ ის დღე იყო, როდესაც ქალაქი დაეცა. ამ დღეს ის მიმართავდა საერთაშორისო საზოგადოებას დახმარებისთვის, რათა არ მომხდარიყო ეს ტრაგედია. ეს 25 წლის წინ ხდებოდა. მე ვსაუბრობ პოლიტიკოსზე, რომელიც იყო ცივი ომის დასრულების ერთ-ერთი არქიტექტორი. საბჭოთა კავშირის დაშლიდან რამდენიმე წლის შემდეგ ეს ლიდერი მხარდაჭერას ითხოვდა
მისი დაბომბილი სამშობლოსთვის მოგვიანებით 2008 წელს ჩემი კიდევ ერთი წინამორბედი პრეზიდენტი სააკაშვილი ასევე ითხოვდა მხარდაჭერას, რადგან რუსეთის артиლერიამ და უკვე ავიაციამაც დაბომბა და ჩემი ქვეყნის ნაწილის ოკუპაცია განახორციელა. ამ დღიდან 10 წელი გავიდა. დღეს მნიშვნელოვანია, რომ მოვლენებს საკუთარი სახელი დავარქვათ: აგრესიას აგრესია, ოკუპაციას ოკუპაცია, ოკუპაციის ხაზს ოკუპაციის ხაზი და არა სასაზღვრო ზოლი. ჭიათურაში მუნიციპალიტეტის მერის არჩევნები სავარაუდოდ მომავალი წლის მაისში გაიმართება. პაატა ნადირაძემ თავმდეობა დატოვა და თანამშრომლებსაც დაემშვიდობა საკუთარი გადაწყვეტილების შესახებ ჭიათურის არჩეულმა მერმა თავდაპირველად სოციალურ ქსელში დაწერა. მოაბესთან საუბარში კი მიზეზები განმარტა. მისი თქმით, პოსტის დატოვების მიზეზი საკრებულოს ერთ-ერთ ჯგუფთან, რაიონის მაჟორიტარ დეპუტატთან და პოლიციის უფროსთან არსებული დაპირისპირებაა. ნადირაძის თქმით, მას პროექტების განხორციელებაში ხელს უშლიდნენ. ჭიათურის მაჟორიტარ დეპუტატ სულხან მახათაძესთან დაკავშირება ვერ ხერხდება საკრებულოს თავმჯდომარე კი სამსახურში დაპირისპირების არსებობას გამორიცხავს. პაატა ნადირაძე ჭიათურის მერი 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ გახდა. მანამდე ის იმერეთის პირველი ვიცე-გუბერნატორის თავმჯდომარეს იკავებდა. იყო ხელისშემშლელი მიზეზები, ხელისშემშლები ყველაფერი და ამის გამო ის მხრიდან წერია საკრებულოდან დეპუტატიდან და სხვადასხვა ორგანოებიდან. ამ ხალხისთვის ვიყავ მიუღებელი ამ ჯგუფისთვის, ამ ეთიკ ჯგუფისთვის ქალწულებაზე არ ამის საუბარი, მაგრამ ამ ეთიკ ჯგუფისთვის, რომელსაც ყველაფერი ალბათ განაწილებული ქონდა ამ საუბარში. ვიყავი მიუღებელი ალბათ. ეხლა განმარტებები რაღაცა არ მიმაჩნია მიზანშეწონილად. ხო ეს შენ პირადი საქმეა. გავედი დავტოვე თანამდებობა და 1-2 დღე მინდა დავისვენო. პირველად მესმის ეგეთი, ჭორს დავარქმე მაგას. მსგავსი რამ არ ყოფილა. მე ვერ გეტყვით რა აქ მხედველობაში თუ თემა ცილდება არასამსახურეობრივ ფაქტებს, მე აქ ვერ ვიტყვი. რა ხდებოდა სინამდვილეში დანარჩენი სხვა კუთხით საკრებულოში მსგავსი რამ არ ყოფილა. შეიძლება ადამიანს არ ურთიერთდამოკიდებულება შეიძლება რამე პრობლემები ჰქონდათ ურთიერთობაში. პირად ურთიერთობა. შეიძლება, რაც კი, პირად ურთიერთობას გულისხმობს. რაც შეეხება სამსახურებრივ ურთიერთობას? არანაირი მსგავსი რამ ბატონი პაატას მერობის პერიოდში საკრებულოს და მერ შორის არ ყოფილა. პირიქით ერთობლივად წყდებოდა საკითხები, რაც გადასაწყვეტია. ტაძრის აღდგენით დაწყებული საქმე, რომელიც მიტოვებულ სოფელს ახალ სიცოცხლეს უბრუნებს. კასპის მუნიციპალიტეტის სოფელი ვარჯაანი მალე კვლავ დასახლებული პუნქტი გახდება. მამაპაპისეული ნასახლარების აღდგენას ადგილობრივები საკუთარი ძალებით გეგმავენ, თუმცა სოფელს არც გზა აქვს და არც ელექტროენერგია. სირთულეების მიუხედავად უკვე სრულად არის აღდგენილი ვარჯაანის მთავარანგელოზის ეკლესია. სამუშაოების დასრულებას ადგილობრივები საზეიმოდ 29 სექტემბერს აღნიშნავენ. ნინო ფისაძე დეტალებით. ეს გზა, რომელიც ტყემ თითქმის შთანთქა სოფელ ვარჯაანში მიდის. 62 წლის წინ ვარჯაანელებმა საბჭოთა ხელისუფლების გადაწყვეტილებით სწორედ ამ გზით დატოვეს სოფელი. მშობლიურ სოფელს ახლა 25 კილომეტრი აშორებ. მიხეილ ჩოხელი 18 წლის იყო, როდესაც სოფლიდან წავიდა. მიტოვებულ სოფელში 80 წლის უხუცესთან ერთად ვბრუნდებით. ქვემოთ ხარეზე ცხოვრობდნენ პიკრაურები, მერე ბუთხუზები, მერე გიგაურები, მერე მაჭარაშვილები, ზემოთ ბურდულები, მაგრამ აქ აღარავინ არ არის შეგერაცვალი, არა წავიდნენ, იმიტომ რომ გაჭირვება იყო ირილით დატოვეს ეს სოფელი. ჩვენმა სოფლის თავკაცებმა გზა რო იყოს და დენი რო იყოს, სულ ყველა ახალგაზრდობა მოწადინებულია რომ დაბრუნდნენ. ეს ვაგონები და ფიცრული ოთახები ვარჯაანელებმა რამდენიმე წლის წინ იმედით ჩადგეს, რომ აქ დაბრუნება შეძლებდნენ. 6-მა ოჯახმა მემკვიდრეობაც დაიბრუნა და მამაპაპისეული მიწა დაირეგისტრირა, თუმცა ელექტროენერგიის გარეშე დარჩენილ სოფელში ცხოვრების გაგრძელება რთული აღმოჩნდა. დაცარიელებულ სოფელში ამოვედი, ეს 15-20 წელი არის, გვინდა რომ ავაღორძინოთ. ეს ყველაფერი ასაც დაინახავთ, ეს ამ ნასახლარებია. ეს ჩვენი მშობლების პატარა ნაფიცრალებია გაკეთებული. უნდა ხალხს ამოსვლა, მაგრამ გზა არ არის, შუქი არ არის. ფიქრობთ, რომ მთავრობის წარმომადგენელი ვინმე დაგოხმარება, რომ ეს სოფელი ავაღორძინოთ. ვინც ცოცხლები ვართ, გვინდა რომ დავბრუნდე და ჩვენ შვილებს ახლა ხო უნდა და უნდა. ახალ მშვიდობა, უთხუზებო, მარტო მოდიან გაზაფხულითა და მიდიან როცა აცივდება. ისიც რამდენიმე ოჯახი, ხო? აი ეს ერთი ოჯახი ძირითადად ეს არის მაგარი ოჯახი. კაი ბიჭი. ამას ენაცვალოს ჩემი თავი. სპორტსმენია, კარატეს თავის მოწაფეებიც კი ამოხავდა აქ. სოფელი ამ ტაძრის მშენებლობამ გამოაცოცხლა და ვარჯაანელები ისევ ერთად შეყარა. ვისაც შეეძლო ამოდიოდნენ ამ სალოცავში, როცულობდნენ და მიდიოდნენ. ეხლა ეს ნატურა რო ამისრულდა და ეს ტაძარი აღდგა ლევან ჩოლოყაშვილის თამადობითა, იმას ენაცვალოს ჩემი თავი.
ამ სოფელში დაბრუნდება ხალხი. 29 სექტემბერს ვარჯაანელები ტაძრის აღდგენას იზეიმებენ. აქაურები ფიქრობენ, რომ ტაძრის აღდგენა პირველი ნაბიჯია სოფელში ხალხის დაბრუნებისთვის. პირველი ოფიციალური დაბრუნება, სადაც ისინი ხელისუფლებას სოფლის აღდგენაში დახმარებას თხოვენ, სწორედ ამ დღეს მოხდება. ქართველი ძიუდოისტები ბაქოში გამართული მსოფლიო ჩემპიონატიდან დაბრუნდნენ. საქართველოს ნაკრებმა ტურნირზე 3 მედალი მოიპოვა. ამირან პაპინაშვილმა ბრინჯაო, ვარლამ ლიპარტელიანმა ვერცხლი და გურამ თუშიშვილმა ოქრო. გურამ თუშიშვილი მესამე ქართველი ძიუდოისტი გახდა, რომელმაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მსოფლიო ჩემპიონატის ოქროს მედალი მოიპოვა. დღეს ჯვართამაღლებაა უწმიდესმა სადღესასწაულო წირვასამების საკათედრო ტაძარში ჩაატარა. მსახურების დასრულების შემდეგ კი ქადაგებაში 25 წლის წინანდელი მოვლენები გაიხსენა და აღნიშნა, რომ დაცემას ამაღლება მოსდევს. წირვის დასრულების შემდეგ უწმიდესმა აფხაზეთის ომში დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად პარაკლისი გადაიხადა. გამოშვების ბოლოს ერთი საქველმოქმედო განცხადება. წლისა და 8 თვის ნინა გურგენიძეს დახმარება სჭირდება. ბავშვს უმძიმესი დიაგნოზი ოსტეოსარკომა დაუდგინეს. ის მშობლებთან ერთად გერმანიაში იმყოფება. აუცილებელი გამოკვლევებისა და მკურნალობისთვის საჭიროა 160,000 euро შეგროვება. დახმარების მსურველებს თანხა შეგეძლიათ გადარიცხოთ ეკრანზე მითითებული ანგარიშის ნომერზე. ახალი ამბების სურდო თარგმანს რუსუდან მაჭარაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლე 7 ენაზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე. მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. მადლობთ რომ გვიყურებთ.